Irbali, Ergneti, Zemonikozi, Duani, Mejurischavi, Zardiant, Kari, Plavi, Esim Kartuli Soplebis, Aras Rulichamonatolia, Romelta Sasa Plaubis, Nazili, Orietas, Rotlis, Augusto Somishendek, Okupirebulia. Scousi problem is in a Shetganan Schinolchim Schore Bishere Ulio Jahabits, Conflict is Zona Shimshore Biadamianebi, Meltrezelia, Misole Bulebs, Satanadopatis, Vermia Gebenda, Religur, Tresa Saulebse, Verat Salutsavipshimidian. Ruadi Harchitero Gai Helgamoi Heduru. Shereuli ოჯახების წარმომადგენლებით აზრების მოსალოცად გორის რაიონში ცხინვალიდანაც შემოდიან, მაგრამ არსებული ვითარების გამო საკმაოდ შორმანძეს გადიან და საზღვარს ოფიციალურად ყაზბეგის მხრიდან კვეთენ. ცხინვალში მაცხოვრებელი მრევლი, რომელიც დადიოდა ნიქოზის ეკლესიაში წლების განმავლობაში, ანუ ისინი დადიან ყაზბეგიდან. ყაზბეგში ჩადიან და ყაზბეგიდან მერე ჩამოდიან საქართველოში და იქიდან ჩამოდიან ნიქოზში. Arsebul vitareba zogiert sopelshi bunebrivi airis ararsebobas artulebs. Magalitad sopel Kirbalshi gatvobis ertadert sashualebas shesha tsarmoadgens. Dqe ki saidanats mosakhleoba sheshas moipoebs okupirebulia. Adret cheulebulvat chveni mosakhleoba sargebloba im tqit midiodnen sheshas moipoebnen ik pichqs agrovebdnen. Magram ekhla realoba isia ro tia tam tian perimetrs chtilovets tian perimetrs romelis itsqeba chvens rayonshi es okupirebul. Agra bagi bishu gam chikhet. Ekhlay mi pnis mauzeb, sai gakles mauzeb. Agra, agra li gakle bida gam chikhet. Vashle bi, isen energe bira, isen arki pira dimeze. Rok patar bakhshe bi konsakle chira gavogit. Korda vatsi. Takav bule bizirit adet. Treshi sheshi smasa poyblat gasuli klekhe biarian. Otkidan tagu kones pekhit matares chenasula. Meresu. Agu tu yes thale bi, khale bi, pekhe bi, sushe bi kres pira bi agu. Sabu kones tagu chenvel zevit. Ekhlas sadu bi kavit ekhlas sabu. Treshi asu kavit chesu gavogit. Agu tres modi takav niveli. Das khedit das khedit amakan. Tavel gadavert gromshi, teri gadavu kones gromshi. Unda აღინიშნოს რომ სოფელ კირბალში ადმინისტრაციული სასაზღვრო ზოლი არ არსებობს, რაც ხშირად დაკავებების მიზეზიც ხდება. Ადგილობრივებისთვის დღესაც უცნობია, სადამდეა უსაფრთხო მათი გადაადგილება. Ძალიან კარგია, რომ აქ ბლოკპოსტი არ არის, ეს იმის ნიშანია, რომ კონკრეტულად ქართველებსა და რუსებს შორის ასეთი დავა არ არის, მაგრამ მეორე მომენტია, აქ რუსები მოიწევენ და ისინი ცვლიან ჩვენ საწინააღმდეგოდ აი მეგრე წოდებულ საზღვარს. სულ რუსები თქანან, ეს ამ ხალხმა იცის. Kirbals Goris rayonshi qualaze saxipato zonat miichneven. Am soplidan bolo 4 tsilis ganmalobashi administratsiuli sazghris ukanonot gadakvetis braldebit sul 36 mokhalake daakaves. Xdeba mosakhleobis gatatseba, problemits ubrod elementarulad tqeshi an tsilis gulistvis an shishis gulistvis midian. Eseti qualaze sashishona es aris sopeli Kirbal da Bershueti. Tsels marto ay 2000 12 წელს 10-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირებული, როცა ადგილობრივი მოსახლეობის დაკავება ხდებოდა. განსხვავებით წინა წლებისგან უფრო ოპერატიულად ხდება მათი გამოშვება. ადმინისტრაციული საზღვრის გადაკვეთის ბრალდების დაკავებულთა გათავისუფლების საკითხზე აქტიურად მსჯელობენ ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში გამართულ შეხვედრებზე. ბოლო შეხვედრაზე მხარეები შეთანხმდნენ, რომ უახლოეს მომავალში შეიქმნება ერთობლივი მონიტორინგის ჯგუფი, რომელიც საზღვრის პირა სოფლებში არსებულ სიტუაციას გააკონტროლებს. აბსოლუტურად ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია და მექანიზმი უნდა იყოს გამოყენებული ყოველთვის თავზარელად და ეს ფაქტები უნდა დააგროვდეს და წინააღმდეგობა უნდა იყოს შესაბამისი და ადეკვატური.
მარტო მონიტორინგი დღეს საკმარისიანა. Ამ ხალხს დახმარება ჭირდება. სხვა ყურაფეს არ ითხოვენ, უნდათ საწვავი. Ეს არის აქ შეშა. Ადგილობრივი ხელისუფლების საზღვისპირას სოფლების გაზიფიცირებას უახლოეს მომავალში არ გეგმავს. მოახლოებულ დღესასწაულებზე კი მოსახლეობას სიფრთხილის გამოჩენისკენ მოუწოდებს. საზღვისპირას სოფლებში უსაფრთხოდ გადაადგილების საკითხი ამ დროისთვის კვლავ ღიად რჩება.